საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო ხელისუფლებას ობიექტურობისკენ მოუწოდებს. მედია ანალიტიკოსები მიიჩნევა, რომ ხელისუფლება ნაციონალური არხების მიმართ ლოიალურია, მაშინ როდესაც ოპოზიციურად განწყობილ არხებს მუდმივად პრობლემები ექნებათ, ხოლო ხელისუფლება ამის მოსაგვარებლად არაფერს აკეთებს. საერთაშორისო გამჭვირვალობა მთავრობა ჟურნალისტებზე თავდასხმის ფაქტების სტუდია მონიტორის ძარცვის მეცხრეართან თანამშრომლობისთვის დაჯარიმებული კომპანიებისა და უკანონოდ დაყადაღებული სატელიტური თეფშების საკითხების გამოძიებისკენ მოუწოდებს. წინააღმდეგ შემთხვევაში მიიჩნევა, რომ არჩევნები არათანაბარ და არასამართლიან გარემოში ჩატარდება. მედია ჯგუფის მიერ ჟურნალისტებზე განხორციელებული თავდასხმები, სტუდია მონიტორის ძარცვა, მეცხრეართან თანამშრომლობისთვის კომპანია ვიდეოსკოპის 120,000 ლარით დაჯარიმება და საბაჟოზე მეცხრეარხის აპარატურის დაზიანება. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ხელისუფლებას რეკომენდაციით მიმართავს და ამ ფაქტების გამოძიებისკენ მოუწოდებს. მიდგომა ყველა ტელევიზიის მიმართ უნდა იყოს თანაბარი, მოუწოდოთ ხელისუფლებას იყოს ფრთხილი, იყოს პროპორციული და ყველა კითხვას პასუხი უნდა გაიცეს. ორგანიზაციის კიდევ ერთი რეკომენდაცია ხელისუფლებისა და საკაბელო კომპანიებს ეხება: გაგრძელდეს მასტქერი არჩევნების შემდეგაც. ჩვენ მიმართავთ რეკომენდაციით, ძალიან დაჟინებული რეკომენდაციით, როგორც საკაბელო მაუწყებლებს თვითონ, ისევე ხელისუფლებას, რომ იქნებ გაგრძელდეს მასტქერის მოქმედება და მასტოფერის არჩევნების დღის შემდეგაც. ანგარიში საუბარია იმაზეც, რომ ხელისუფლება და ოპოზიცია ორივე ცდილობს საკუთარი გავლენის ქვეშ მოაქციოს მედია. დასკვნის ავტორი მამუკა ანდღულაძე ხელისუფლების წარმომადგენლებს მიმართავს, ნუ იქნებიან ლოიალურები ნაციონალური არხების მიმართ. ამის ნათელი მაგალითი არის არაპროპორციული, არა ორმაგი სტანდარტი, შეიძლება ითქვას, არა თანაზომიერი მიდგომისა იმ ნაწილში, რაც ეხება დავალიანებას ბიუჯეტის მიმართ, რომელიც გვაქვს იმედის შემთხვევაში დაახლოებით 14 მილიონი ლარი და რუსთავის შემთხვევაში დაახლოებით 6 მილიონი ლარი. ორგანიზაციის მთავარი ანალიტიკოსი მათიას ჰიუტერი ამბობს, რომ საქართველოში არაჯანსაღი მედია გარემოა. I think the media environment is not მედია გარემო სამწუხარო და არ არის ისეთი ჯანმრთელი, როგორიც უნდა იყოს სტაბილური დემოკრატიის პირობებში. თუმცა ორი წლის წინანდელ პერიოდთან შედარებით, როდესაც ტელეარხებიდან გვესმოდა მხოლოდ პროსახელისუფლებო პოზიციები, ახლა მასტქერის და მასტოფერის ამოქმედებით ადამიანებს აქვთ შესაძლებლობა ნახონ და მოისმინონ ყველა პოზიცია და ამის შედეგად გააკეთონ ინფორმირებული არჩევანი. ორგანიზაციაში მიიჩნევენ, რომ წინასაარჩევნო პერიოდში სატელევიზიო სექტორი მძლავ პოლიტიკურ გავლენას განიცდის, რაც მათი აზრით სამართლიანი და გამჭვირვალე არჩევნების ჩატარებას ხელს არ უწყობს.